ყოველ შაბათს 15 საათზე საკითხები, რომლებიც ყველაზე მეტად გაინტერესებთ მხოლოდ მაღალი კომპეტენციის მქონე ფსიქოლოგებისგან, მარტა ქარუმიძესთან ერთად. შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან, ბედნიერება მოაქვს სიმშვიდეს. დღეს ჩვენ ქვეყანაში ძალიან ხშირია საუბარი ჩაგვრაზე. ანუ ეგრეთ წოდებულ ბულინგზე. Да, ეს არის კარგი ერთის მხრივ. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ მხოლოდ ლაპარაკობთ. Да, ესე ლოზუნგურად განვიხილავთ ამ საკითხს. Да, განვიხილავთ მესამე პირში ყოველთვის. ჩვენ ეს არ გვეხება, ჩვენ ამაში არ მონაწილეობთ. ეს ჩვენ არა ვართ. ესენი არიან სხვები ცუდები და ჩვენ ვართ კარგები. ესე არ არის. ჩვენ ვართ ყველა ამ საზოგადოების წევრი. Რომელიც თავისი ბუნებით არის პოსტტრავმატული საზოგადოება. ჩვენ ვართ პოსტტრავმატული საზოგადოება. მე როგორც ფსიქოლოგი შემიძლია ვთქვა, რომ და ეს პოსტტრავმატული მდგომარეობა, პოსტსტრესული ტრავმა არ არის მორჩენილი, ნამკურნალევი და ყოველთვის ასეთ საზოგადოებას აქვს ძალიან მაღალი დონის აგრესია. და ჩვენ ვართ ამ აგრესიის წევრები. Წარმოებლები, გადამცემები და რეპროდუქტოლოგები. ბავშვები ჩვენი სარკეა. შესაბამისად, ესე რომ ბავშვი ერთ შეერთოთ ბავშვმა გაიღვიძა და დაიწყოს ხვისი ჩაგვრა, ეგეთი რამე არ ხდება ბუნებაში, თუ ეს არის ფსიქოპათოლოგია. ესეთი არის ძალიან მცირე პროცენტი. და ჩვენ რას ხედავთ, ეს ჩაგვრა რეალურად არის როგორც ფიზიკური ეს მარტო ესე გონია ჩვენ რომ თუ ერთმანეთი დავაპირისხლიანეთ, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ დავჩაგრეთ ერთმანეთი. და ფსიქოლოგიური ჩაქრა, და მაგალითად Facebook-ი, და მაგალითად ჩვენ, რომლებიც აი ესე ძალიან ნაზად და მშვენივრად შეგვიძლია Facebook-ზე ერთმანეთი ჩაგროთ, ვაბულინგოთ, ვემუქროთ. ეს არაფერი არ არის. ყველაზე მთავარი ჩვენ შემთხვევაში არის ის, რომ იდენტიფიკაცია ვერ ხერხდება ხოლმე აი ამ ჩაგვრის და ბულინგის. Ну დიდი ამბავი წამოვარტყი. Ну დიდი ამბავი ვეჩხუბე. Ну დიდი ამბავი წავუყვირე. დიდი ამბავი ხა სულელო დაუძახე. დიდი ამბავი რა მოხდა ხა რა მოუვა? ეს დიდი ამბავი მე იქცევა ძალიან დიდ ამბად ყოველთვის. მასწავლებლებს როცა ვეკითხებით რომ ნუ აი რა ხდება თქვენ სკოლაში ხო დავუშვათ რომ აი არის თუ არა ეს ჩაგვრა გეუბნებიან ნუ არა ჩვენ სკოლაში ყველა კარგი ბავშვია უბრალოდ ბავშვები არიან და ნუ ხანდახან ერთმანეთს წამოარტყავენ ეს ესე არ არის სახლშიც ოჯახშიც საბავშვო ბაღშიც ყველგან ერთი და იგივე სიტუაციაა და ვისგან სწავლობენ ეს ბავშვები ცხადია რომ ჩვენგან სწავლობენ დაიცვას არ არის ცუდი სიტყვა, კარგი სიტყვა, მაგრამ როგორ უნდა აღზარდოს მშობელმა ბავშვი იმისთვის რომ მას არ მოუნდეს სხვა ადამიანის დაჩაგვრა და რომ იყოს სამართლიანი, ამაზეა საუბარი. და როდესაც ის უსამართლო საზოგადოებაში ხვდება, როგორ უნდა დაიცავდეს თავი ასერტიულად როგორც წესი ჩვენთან გავრცელებულია ეგეთი მოსაზრება, ხო, რომ შენ არავინ არ უნდა დაგჩაგროს, არავინ არ უნდა არავის თავი არ უნდა დააჩაგრინო და ამიტომ შენ უნდა დაჩაგრო. შესაბამისად, როდესაც ან მასწავლებელი ცდილობს ან დაუშვათ სხვა ტიპის სტრატეგიას თავაზობს ვიღაცა ბავშვს, რომ შენ შეგიძლია მდგრადად თავი დაიცვა, დაუშვათ სიტყვით, ხელის აი ესეთი გაშვერით რომ არ დამარტყა, ანუ გადაიყვანო მოქმედება ვერბალურ აქტივობაში. მშობელი გეუბნება რომ ეუბნება რომ დაარტყი, უნდა დაარტყა, იმიტომ რომ სხვანაირად არ ესმის იმას და რეალურად ეგრეც არის. ბავშვები დღეს მიჩვეულები არიან, არ არიან მიჩვეულები შვიდ დიალოგს. ისინი მათ არა აქვთ ეს მოდელი შვიდი დიალოგის. მათ აქვთ მოდელი ჩხუბის, წივილ-კივილის, ერთმანეთის შეურაცხყოფის. ამას ხედავენ ისინი ეზოში, ამას ხედავენ ისინი ტელევიზორში, ამას ხედავენ ისინი Facebook-ში და ამას ხედავენ ისინი სკოლაშიც და ოჯახშიც.
ჩვენ ვიცით ძალიან კარგად ფსიქოლოგები, რომ ბავშვი არის მიმბაძველი არსება, განსაკუთრებით 6 წლამდე. მშობელმა როგორ უნდა დაიცვას და 1 წლის ასაკიდან, 1 წლის ასაკიდან უნდა ამას მიაქციოს ყურადღება, რომ ბავშვმა ისწავლოს დაცვა რას ნიშნავს. ბავშვს უნდა ვასწავლოთ ჩვენ გაზიარება, ზრუნვა და თანამშრომლობა. როგორ უნდა ასწავლო შენ თუ არა გაქვს? ეცეთ რა, ბულინგი უკვე ძალიან კომპლექსური მოვლენაა. მარტო მშობელი, მარტო სკოლა ვერ გაუმკლავდება ამას. იმიტომ რომ სკოლაც და სკოლაში მომუშავე ადამიანებიც და ოჯახიც, ოჯახის წევრებიც ამ საზოგადოების წევრი ვართ. შესაბამისად, ნახეთ, სამი კომპონენტია: საზოგადოება და საზოგადოების მექანიზმები რა არის, სკოლა როგორ არის მზად ამისთვის და მშობლები როგორ მაგალითს აძლევენ ბავშვებს. სკოლაში მასწავლებელი როგორ მაგალითს აძლევს ბავშვებს. ამაზეა დამოკიდებული ეს და საზოგადოებას რა მექანიზმები გააჩნია? მხოლოდ უარყოფითი, მხოლოდ ნეგატივიზმი, მხოლოდ ნეგატიური ნიშნით თუ თქვენ მე როგორ საზოგადოება ამ შემთხვევაში მედია აშუქებს ხოლმე საზოგადოებრივ აზრს, საზოგადოებაში დაგროვილ გამოცდილებას და თქვენ მე რას თავაზობთ? მარტო ნეგატიურ მაგალითებს. თქვენ მე არაფერს არ თავაზობთ ისეც რომ ვისწავლო მე რაღაცნაირად და გამოცდილება მივიღო რაც არ გამაჩნია. არ მასწავლით არაფერს. და რა უნდა გავაკეთო მე ამ შემთხვევაში, ხო? შესაბამისად გამოდის რომ სახელმწიფოებრივი სტრუქტურები ამ შემთხვევაში მემხედველობაში მაგ განათლების სამინისტრო და ჯანდაცვის სამინისტრო, რომლებიც ერთობლივად უნდა მუშაობდნენ ამ თემაზე და შობელმა და სკოლამ უნდა რაღაცნაირად მოახერხოს ის რომ ერთმანეთის ბრალდებიდან და დაპირისპირებული პოზიციებიდან გადავიდნენ თანამშრომლობის პოზიციაში. ჩვენ რას ხედავთ? სკოლა აბრალებს შობლებს და შობლები აბრალებენ სკოლას. არ გამოვა ესეთი დაპირისპირებით თანამშრომლობა და ჩვენ თანამშრომლობას თუ არ ვისწავლით, ბავშვებს ვერ ვასწავლით. და 21 საუკუნე ხალხო, დიგიტალური საუკუნეა, თანამშრომლობის გარეშე აფე არ გამო, ვერ გადარჩები უბრალოდ. და ჩვენ უკვე გუშინდელ დღეში ვცხოვრობთ. ამ დიგიტალურობას მოაქვს თავისი ბევრი მინუსი, მაგრამ ძალიან ბევრი პლუსი აქვს. და ეს პლუსი ერთ-ერთი არის კოოპერაცია და კრიტიკული აზროვნება სხვათაშორის, რომელსაც ჩვენ ბავშვებს არ ვასწავლით, რომ ამ ხელა მას არ მოდის ინფორმაციის, როგორ უნდა გავფილტრო, თავი როგორ უნდა შევიკავო, რაღაცეები როგორ უნდა მოვაშორო, რაღაცეები არ დავიჯერო და რაღაცეები დავიჯერო, ეს უნდა მასწავლოთ მე თქვენ. და ეს არის ერთ-ერთი პრევენცია სხვათაშორის ბულინგის. საკითხები, რომელსაც ვერ უმკლავდებით, დაბრკოლებები, რომლებსაც ვერ ლახავთ, კითხვები, რომლებსაც ვერ სცემთ პასუხებს. თანამედროვე ფსიქოლოგია თქვენი პრობლემების წინააღმდეგ. პასუხები ყველა თქვენს კითხვაზე ერთ გადაცემაში. 7 რჩევა ფსიქოლოგისგან. იცოდე პასუხები. იყავი მშვიდად.